ორმაისობის გასასწავლი ახლოვდება ქუთაისში. ორმაისობა სხვადასხვა სახის ღონისძიებებია დაგეგმილი, მათ შორის ტრადიციულად გამართება ნუმიზმატიკის გამოფენა. ნუმიზმატიკის გამოფენაში კი, როგორც ყოველთვის, მონაწილეობას მიიღებს მისი მთავარი ორგანიზატორი გურამ ფილიპაშვილი. ახლა კი წავიდეთ და ნახოთ მისი პირადი კოლექცია. გამარჯობათ. გამარჯობთ. როგორ ახარ ბატონ გურამ? არა გუშავთ, როგორი გიხოთ? კარგად. თქვენი კოლექციის ანახავად მოვედით. კი ბატონო, მომძანდით. Kuram Filipashvili ugatitkmis 45 წელია კოლექციონერობითაა დაკავებული. აგროვებს მონეტებს, სხვადასხვა სახის კუპიურებს, შემდეგ ახარისებს წლებისა და ქვეყნების მიხედვით. შედეგად მისი კოლექცია 167 ქვეყნის მონეტასა და ქაღალდის ფულს მოიცავს. როგორც გამგვიმართავს, მის ხელში ისტორიული დოკუმენტებია, რადგან ფულზე მრავალი მნიშვნელოვანი დეტალის ამოკითხვაა შესაძლებელი. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ბონები. ბონები და კიდევ რა არის ისეთ საკავთავრობის თავმჯდომარე წერია ნოე ჟორდანი. საუბარი რომ იყო, ხო გავსო თქვენ, პირველი პრეზიდენტი ჟორდანი იყო. ეს არის ერთ-ერთი ისტორიული დოკუმენტი. ყველაზე ძველი მის კოლექციაში, ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნის ბიზანტიური მონეტა. აღსანიშნავია ასევე ძველი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნის კოლხური თეთრები. ეს არის ვერცხლი. და არის კოლხური თეთრი. აქედან არის სახელწოდება წარმოება. ეს არის ბიზანტის ორი მონეტა. აი მაშინდე ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-7 საუკუნე. და კოლხური თეთრი რომელი საუკუნე? მე ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნე და მე-3 საუკუნე. ფაქტიურად მე-4 საუკუნე. ნუმიზმატიკი 1985 წელს დაინტერესდა, მაშინ უკვე ფილატელიით, მარკების შეგროვებით იყო დაკავებული. მიზეზი უბრალო ფაქტი გახდა. წლების წინ დაწყებული საქმიანობა ახლა უკვე სამეცნიერო დონეზე აქვს აყვანილი. უკვე წიგნის გამოსა, რომელიც მალე მრავალ ტირაჟიანი სახით დაიბეჭდება. ბევრი რომ დაგროვდა, ზოგი ასე დაყრილი იყო, გაიფანტა, ზოგი რაღაც და მე ავდექდი და ამას მივეცი თავისი უკვე ადგილი. მე აღწერილობაც მომივიდა აზრად, მე წიგნები შელაგე, მე ფაქტიურად რაც კონტინენტი არის დედამიწის ზურგზე, ყველა ამ კონტინენტების მიხედვით, სახელმწიფოების მიხედვით მაგ დალაგებული და ყველა თითქმის სახელმწიფოს რაც ესე იგი მოვიძიებდი, დებ იმას, მე ყდებიც ამა გაკეთებული ფაქტი. არა უბრალოდ კოლექციონერი კი არ ქვია, უკვე ამას ქვია უკვე მეცნიერულ დონეზე, გამიგეთ, აი როცა ფულის აღწერა ხდება, მისი ზომები, მისი დალაგება, მისი ფაქტიურად ისტორიული წარმომავლობა, რომ აი რომელი ქვეყნის, რომელი ისტორიული პიროვნებებია ფულებზე გამოსახული, მეფეები, საზოგადო მოღვაწეები. ამდენიალი გაფიტულია გაკეთებული. გურამ ფილიპაშვილის კოლექციონერობის სურვილი მხოლოდ მარკებით, მონეტებითა და კუპიურებით არ შემოიფარგლება. მისი სახლი პატარა მუზეუმს მოგაგონებს, სადაც მე-6 საუკუნის ქართული ნაჯახიდან დაწყებული ხოხბის ფიტულით დამთავრებული უამრავ საინტერესო ნიუტს ნახავთ. სურვილ გათხრების დროს ნახული მე-6 საუკუნის ნაჯახი, ქართული ნაჯახი, თავის სიმბოლიკით. სამედიცინო დარგზე ალიონი დავარქი, ადამიანი რო დილითი. იქით კრიმანჭული, ეგერ ის რა ქვია? ეს ხო, მოცეპავე გურული. ეს რისი ფიტულია? მაგი მქონდა 13 წელი ვზარდე მამალი ხოხობი. სოფლიოში არის ორი ხოხობის ჯიში, იაპონური და ქართული, რომლებიც სილამაზე ძალიან ლამაზებია. ბატონი გურამი არა მარტო მრავალფეროვანი კოლექციებით იზონებს თავს, არამედ მრავალფეროვანი კარიერითაც. იკავებდა ქუთაისის მოსამართლის თანამდებობას, კითხულობდა ლექციებს სამართალმცოდნეობაში, მოღვაწეობდა რამდენიმე გაზეთში, იყო ქუთაისისა და იმერეთის ფეხბურთის ფედერაციების პრეზიდენტი. ეს კი მისი ბიოგრაფიიდან მხოლოდ მცირედი ამონარიდებია. მოუსვენარი სულის პატრონი გურამ ფილიპაშვილი ახლაც არნებდება და 70 წლის ასაკში ისევ აქტიურად განაგრძობს მის საყვარელ საქმიანობას. კოლექციონერობას. ამ კოლექციების ნახვის საშუალება თქვენ საორმაისოდ მოწყობილ ღონისძიებებს ეგექნებათ. მეც გირჩევთ არ გამოტოვოთ ეს მართლაც და არაჩვეულებრივი გამოფენა. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.